ზუგდიდის მაჟორიტარ კანდიდატად როლანდ ახალაიას არადგენენ პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე. დღეს სამაგრელოს სამ მაჟორიტარულ ოლქში, ზუგდიდში, ხობსა და მარტვილშიც არადგენს კანდიდატებს. ზუგდიდში იკენს როლანდ ახალაია, ხობში გოდერძი ბუკია, ხოლო მარტვილში ნაული ჯანეში აიყრიან. შეგახსენებთ, როლანდ ახალაია ამ დრომდე სამაგრელოს ზემოსვანეთის საოლქო პროკურორის თანამდებობას იკავებს. ზუგდიდიდან ჩართვას კი ჩვენ გამოშვების მსვლელობისას შემოგთავაზებთ. Auditis samsakhuri partiebiskan shemoqirulobebze da saqerobebze informatsias 5 samshao dges sheolodeba rogorc uqebis ganxadebashia natkomi amas mokhalaketa politikuri gaertianebis shasakheb kanoni itvalisinebs. Mati vetsnobi dgeistvis finansuri monitoringis samsakhuri politikuri dafinansebis gamqirulobis uzrunolqopis miznit. Politikuri gaertianebebistvis 32 piris mier shaqeruli tankhebis zarmamavlobis kanonierebis shesavlas akhortsielebs. Romolta shoris 21-ma pirma shemoqiruloba ertiani natsionaluri mozdraobis sasargebulod ganakhortsiela. 6-ma pirma tankha kartuli otsneba demokratiuli sakartvelos ორმა პირმა თავისუფალ საქართველოს, სამმა პირმა კი რესპუბლიკურ პარტიას. უწყების განმარტებით სახელმწიფო აუდიტის სამსახური მონიტორინგს მომავალშიც გააგრძელებს და პოლიტიკური სუბიექტების მიერ მიღებული შემოსავლების და გაწეული ხარჯების კანონშესაბამისობის შესახებ საზოგადოების ინფორმირებულობას უზრუნველყოფს.